აი ხედავ სახეზე როგორი ზიანებს, მაგრამ საიდან დატრიალდა. Best country Georgia. Let's go. The Fight Hop Podcast. ესე იგი, დაგებრუნდათ Fight Hop-ი, ჩვენი ახალი დევიზია მე-400-დან მე მოვიპარე დევიზი Fight Hop-ი ხალხს, როგორც დასი ხალხს, როგორც ვაჩე იძახის. კიდევ ერთხელ ვიძახი ვაჩე გავიცანი მინდა რომ მოვიკითხო აქედან. ჩემი მეგობრები ძალიან დიდი გულშემატკივარია, ზოგადად ქართული MMA-ის ძალიან გულშემატკივარია და 28 მარტს ვაჩეს აქვს ლაივი ნიუ-იორკში, ვინც ნიუ-იორკში ხარ და გაქვს სული მე-400-ის ერთ-ერთი წამყვანი სოლისტი იხილოთ ლაივში. მიდით ყველა მე ვაპირებ მისვლას. ესე იგი, გიბრუნდებით Fight Hop-ი ამასობაში. ყველა კაი ქართველისთვის, ყველა კაი ქართველს მოვიკითხავ აქედან და ჩვენ ერთ-ერთი ასეთი კაი ქართველი გვყავს დღეს სტუმრად პიროვნება და მებრძოლი, ასევე კარგი, იმიტომ რომ პიროვნება თუ არ ვარ, რაც უნდა კაი მებრძოლი ყო აქ ვერ მოხდება ადამიანი, ან თუ მოხდება, მეორედ აღარ მოხდება რა. და მიხარია ძალიან რომ გავიცანით, ცოტნე გავისაუბრეთ, გავიცანით ერთმანეთი და ფართო მასებზე, რასაც ჩვენ მიგვიწვდება ხელი, დღეს გავასწრებთ უყველას ცოტნე სულთანიშვილია დღეს ჩვენთან. და ასევე სანამ დავიწყებთ საუბარს, არ დაგავიწყდეთ, დაგვეხმაროთ არხის გაზრდაში, გამოიწეროთ ჩვენი არხი, დაალაიქოთ, გააზიაროთ, უთხრათ უყველას ჩვენს შესახებ, სადაც მოგიგიწვდებათ ხმა და დავიწყოთ. გიო, ცოტნე როგორ ახართ ძმებო? კარგად ძმაუში, როგორ ხარ რომი? მადლობა მოწვევისთვის და ყურადღებისთვის. გაიგე. ჩვენთან საუბარი მინდა საკმაოდ დიდი ხანია. უბრალოდ აი თუნდაც ბეკაც ახლა რო ველაპარაკეთ დავითიც ყველასთან საუბრობ ჯერ პაუზა გქონდა და თან ყველა რიგრიგობით ნელა სანამ მიხვალ ხო იცი 1000 რაღაცა 1000 საქმეა მე ის გაგახსენდება ის გამოჩდება ისა და სამწუხაროდ პატარა დაბკოლებები ყოველთვის არის ყველგან. ხო შენზე დიდი ხანია ვიცი უკვე და მიხარია ძალიან რომ მოხვედი რომ მომწერდა რაღაცა გამისტორდა ეგრევე მივხვდი რომ უკვე რაღაცაში იყო საქმე რა რაღაც საქმიანი მიწერბოწერა იყო და მაგრად გამიხარდა რომ შემეხმიანე. აი ძმაო, ხედავ? ჩემპიონი ძმაო, ჩემპიონი. ცოტნე. გაგიმარჯოს ძმაო. შენ გაგიმარჯოს მე ძმაო. გიყურებთ, ვიცოდი თქვენ შესახებ და გელოდებოდით, როდის გამოჩნდებოდით ჩემთან რომ ჩაგვეწერა და გვესაუბრა. ჯიგარი. დღეს ისე გამოგვივიდა რომ შენზე წერია ხო იცი გერმანიაში რო ხარ რა ტაპოლოგიის გულისხმობ რა და დიდი ხანი იყავი გერმანიაში გერმანიაში ვარ გოჩასმოიანი იცით IFC-ის პრეზიდენტი საქართველოში ვინ ჩამოიტანა ეს მაგ ორგანიზაციაში ვწვობ ინტეგრა ფაით ჯიმის სახელით გამოვდივარ მაგრამ დროშა საქართველოსი გამომაქვს რა თქმა უნდა უბრალოდ ჯიმის სახელით გამოვდივარ გერმანიაში და იქ იცხოვრობდი თუ არა წელიწად ნახევარი ვიცხოვრე გერმანიაში. და ნიკოს იცნობ? ნიკოს სამწუხაროდ არ ვიცნობ, აი ესე სოციალური ექსელიდან ვიცნობ მხოლოდ. შეხვედრით არ შევხვედრილო არასდროს. ეგ არა უშავს მე და რომიც არ ვიცნობთ ერთმანეთს რა. ყოველთვის ესე Zoom-ზე ან WhatsApp-ზე, დღეს ჩვენთან არის ჩემპიონი, ცოტნე სულთანიშვილი. ცოტნე, შენ ხარ IFC-ის ჩემპიონი, ხო? IFC-ის ჩემპიონი ვარ Striking MMA-ში. 2000 პირველად მოვიგე, მერე დავიცავი, ორჯერ მაგ დაცული. სულ სამჯერ ვარ Striking MMA-ში ჩემპიონი. არტურ ლიერი დავამარცხე რუსი, მერე რევანში შემომთავაზა და რევანშიც უშანსოდ დავამარცხე და ბოლოს ზაფხულში, წინა ზაფხულს ბერძენი დავამარცხე და შევინარჩუნე კიდევ ერთხელ მესამედ. ეს ტიტული 66 კილოგრამში დარჩა ჩემთან. ვერავინ ვერ წაიღო. საღო. ვერ წამართვეს. ხალხო განმარტო. ეხლა უკვე დავიწყე MMA-ში რა, MMA-ში უკვე. ისე ბერძნებს ის ოქროს
რა ქვია იმას Golden Fleece როგორ არის? ოქროს სური ვიძიე. ხო, აი არ გავა. ეგ უნდა მეთქვა რა, ეგ ოქროს საწმისიც არა აქვს მაგათ მოპარული, ეგ ყველაფერი რიჟა ბაზარი არის, ხო აზე ხარ. მაგრამ ოქრო არის ჩვენთან, შენთან. შენთან კი 100%-იანი არ დავთმე. ბევრი კითხვა გამიჩნდა ეხა რა, რომი მე ჯერ მინდა რომ რომი გავტესტო რა, ამან ხო ყველაფერი იცის. რომი რა არის striking MMA აბა? არა მე კი ვიცი რა არის striking MMA, მაგრამ ეხა მე რატო უნდა ვილაპარაკო თვითონ პროფესიონალი აქ და მაგითო striking MMA ესე იგი striking MMA გელმა არის ის აი რომ მეკითხებიან აი მეკითხებიან შენ IFC-ში ხო ხარ ჩემპიონი კამარი გაქვს და რა ანუ რო პასუხობ ვარ striking MMA-ში უცბად ვერ ხვდებიან რა პაუზა აქვს ეს striking MMA რა არის და არის მხოლოდ takedown-ი რა ძირს ბრძოლა არ გრძელდება მტკივნეული არ არის პარტერი არ არის, დარტყმები არ არის, უბრალოდ როგორც კი გადამყავს takedown-ზე, რეფერი გვაყენებს ეგრევე და ჩეულებრივ კარატე კომბატია დაახლოებით ეგეთია რა. ხო იცი, ბორმოში რო ტარდება რა. ხო, კარგად. კიკბოქსი არის და დამატებული არის, უბრალოდ გდება რა. უშუ სანდაც ეგრეა დაახლოებით რა. takedown-ებია და დანარჩენი ის არის რა. კი. საღო. და აი ბოლო კამრის დაცვის მერე უკვე 2024-ში რო ჩატარდა ნოემბერში პირველი ბრძოლა ჩავატარე უკვე MMA-ში. პირველივე რაუნდში ტექნიკური ნოკაუტით დავასრულე მოლდოվել სპორტსმენთან. სხვათა შორის ხელის მტკივნეულიც სადამარა არ გამოუვიდა, მარტივად გამოვედი პოზიციიდან და დავაფინიშე ეგრევე. საღო. დეკემბერში იყო 2024-ში, ხო? 2024-ში ნოემბერში იყო და მერე იყო დეკემბერს უზბეკ სპორტსმენს შევხვდი. ეგ ბრძოლა იყო რაღაც საოცრება თუ ნახეთ მაქსჩობელაძე ვყავდი უკვე. აი პირველი რაუნდი სრულიად მაკონტროლა, გადამიყვანა. მაკონტროლა, დაჟე მეგონა რომ ნეკნი გავიტეხე ისეთი სიძლიერით დამახეთ ხაზირს. ჩემ კუთხეში დაუძახე რომ გორი ნეკნი გავიტეხე მეთქი რა ვეღარ ვსუნთქავდი ძალას ვერ ვატანდი ვერაფერი რა და მეორე რაუნდი რო დაიწყო ისევ გადამიყვანა პარტერში და უკვე აი მაგრად მიყავდა რა აი კონტროლი ქონდა უძლიერესი რა თან ბაზა ქონდა ჭიდაობის სამი ბრძოლა ქონდა სამი შენით მოგებული რა და დამიჭირა მაქსჩობელაზე უკვე გაგლაი ფაქტობრივად გაგდული ვიყავი რა მთელი სახე გალუჯებული გაშოვებული მქონდა ვფიქრობდი რომ მეთქი აი ეხლა დავნებდე მეთქი რა და უცბად აი წამებში გავიფიქრე მეთქი თუ დამაძინოს მეთქი მე აქ ხელს არ დავარტყავ არ დავნებდები მეთქი და უცბად აი წამებში ღმერთმა რა ძალა მოცა როგორ ამოუტრიალდი ავდექი გადავედი შეტევაზე და უცბად ბრახ და აი დავაფინიშე გავთიშე რა ანუ ტიპი იყო შოკში ანუ რა მოხდაო მთელი სპორტის სასახლე ფეხზე იდგა დაინგრა დარბაზი რასაც ქვია აი ხალხი შოკში იყო რა ისეთი აი ემოციური ჩხუბი იყო რა აი ვატოყიფიანმა კარგად აღწერა რა ჯოჯოხეთიდან დაბრუნებაო რა ზუსტად აი 100%-ით აი დაასვა რა ეს სიტყვები ჯოჯოხეთიდან დაბრუნება იყო მართლა რა ზუსტად ეგ მაგ ნანახი და ეგ დამამახსოვრდა ვაკოს სიტყვები ბიძინა გავაშელი მეძახდა კუთხინა რომ ვიცი ძმა უკტკივა მაგრამ სხვა გზა არ არის უნდა გაუძლოო რა და აი რა ეს რაღაც საოცარი ბრძოლა იყო ეს ბრძოლა მგონი არავის დანას უნდა გაუგზავნო ეს ბრძოლა პირდაპირ დანა აი მაგ კლიპს ამოვჭრი და დაგთაგავ რა არ უნდა მიცეს თორე მას დაეძინება უბრალოდ ჯერჯერობით მოძრაობაშია უნდა გათავისუფლდეს ეს უნდა გამოიყენოს საიდან გამოუძრა სულთანიშვილი სულთანიშვილი ცისის ხლიანად გადავიდა უკვე You're listening to Fight Pod Georgia, weekly MMA podcast with the Kartvelians. ისე სხვათა შორის Twitter-ი ბევრ ქართველ მებრძოლს არ აქვს რა და Twitter-ი საკმაოდ ისეთი რაღაცა არის MMA-ისთვის რა, ბევრი ისენი ხდება Twitter-ზე რა და მაინც უნდა
კონდეს რა. ყველგან მაგას ამოვჭრი და დავდებ, ეგ იყო რაღაც მაგარი კამბექი ძალიან. აი სერიოზული კამბექი იყო მოგა მართლა. აი კონდეს, ყველაფერი უნდა კონდეს, როდესაც თუ მოგწონს თუ არა, უნდა კონდეს, როდესაც სპორტსმენი ხარ, პროფესიონალი და მსოფლიო ასპარეზზე გინდა გასვლა, აუცილებელია ხო და კარგი იქნება თუ ყველაში გააკეთებს ხო, აზარი არა. მართალია კი, საჭირო არის ეს სოციალური ქსელები და აქტიურობა მით უმეტეს. რა თქმა უნდა. ნუ სხვანაირად არ გამოდის დღეს ეგეთი დრო არა. ეგეთი ისაა თან ხო ეგრე თუნდაც აი მერაბის მაგალითი რო ავიღოთ, მერაბმა ძალიან ბევრი რაღაცები აიგდო წინ თავის სასიკეთოდ სოციალებში აქტიურობით რა, მაგას ახლა ორი აზრი არ არის მაგაში რა. ძალიან მაგარია და ძალიან მაგრათაც აკეთებს მაგ ყველაფერს. გამოსდით ძალიან კარგად. და მეც ბევრჯერ მიფიქრია, მაგრამ აი თითქოს რაღაც აი მოდი მე და აი ვეღარაბავ მე რა გადადებული საქმე არ გამოდის რა. რო იტყვი უნდა გააკეთო. მეში იწელება დრო და ვეღარ აკეთებ რა, იმდენად აღარ გინდა. თოდნე მე ყოველთვის მაინტერესებს დასაწყისი, ორიჯინი მე სპორტსმენის საიდან დაიწყო, როგორ დაიწყო, რატო დაიწყო, რა მაიძულა, ეგ არის ყოველთვის ჩემთვის საინტერესო და მე ზოგადად აა უფრო მიყვარს ხოლმე აი მაგალითად პირადად ჩემთვის ხო გადაცემისთვის გასაგებია რომ კარგია თქვა სოფლიო ჩემპიონთა ლაპარაკი ამიტომ რომ გადაცემა უფრო მეტი ხალხი უყურებს სოფლიო ჩემპიონს უფრო მეტი რა ქვია იმას ნახვები აქვს ემატება ეხლა მაგალითად სუ ადრე დაჟე თავიდან თოფურია რომ ყავდა სანამ ჩემპიონი გახდებოდა და ერთი 1000 კაცი მარტო მაშინ მოგვი ეხლა რომ ილია მოვიდეს მომენტ ან მერაბი, თქვათ, მოგვემატება ეგრევე გამომწერები და პროფილი აიწევს ჩვენ იმის. მაგრამ მე უფრო მიყვარს, აი უფრო დამწყებ, უფრო ნაკლებად ცნობილ და აწირო უნდა გაიწყინონ ისეთ ბიჭებთან ლაპარაკი, იმიტომ რომ ეგეთ ხალხთან ჩემი გადმოსახედიდან, ხო, უფრო ადვილია გულახდილი პასუხების მიღება რა. ჩემი აზრით ეგრეა. იმიტომ რომ მოჭხუბარი ისეთი პროფესია ცოტა გიჟი უნდა იყო და ფანტაზიებში უნდა იყო და რაც უფრო შორს მიდიხარ და მაღლა იწევ ეს ფანტაზია უფრო ძლიერდება და ეს ზოგჯერ ენი ფანტაზია და შენი ეს ზედმეტი რაღაც ილუზიური თვითდაჯერებულობას მიხავხარ რაღაცა შედეგამდე რა და მარტო მაგის ხარჯზე იგებს ჭხუბს ზოგჯერ რა ხო და მიყვარს აი ამ ეტაპზე სანამ გაფრინდებით თქვენ და აი გასაფრენად რო ემწყობთ მაგ ეტაპზე თქვენთან ლაპარაკი ძალიან მიყვარს მე მაგრამ მოდი დავიწყოთ თავიდან საიდ როგორ დაიწყე და ზოგადად რამ გაიძულა რომ მოჭხუბარი გამختارიყავი იყო თუ არა ეს ცხოვრებისგან იძულება თუ შენი სურვილი თუ შინაგანი ხმა თუ რა როგორ იყო რა ზოგადად 6 წლიდან სპორტით ვარ დაკავებული 6 წელს ვიყავი რომ ტანვარჯიშით დავიწყე ტანვარჯიში და ცურვაზე დავდიოდი პარალელურად ნუ 2 წელი ვიყავი დაკავებული ეს და მე არ ვიცოდი რა სპორტზე მევლო რა ხო და ჩემი ბიძაშვილი მამიდაშვილი ყველა დადიოდა ფეხბურთზე რა და ოჯახში გაიჟღერა მოდი შევიდეთ ფეხბურთზე რა და ფეხბურთზე ვიარე 1 წელი და არ იყო ეს სპორტი ჩემი ეს ფეხბურთი არ იყო არანაირად ეხლა მამა ჩემი რომ ეტყოდა წავიდით ვარჯიშობ მეთქი აუმა კაი რა მეზარება რაღაცა და მამა ჩემი სხვა უბანშიც ითამაშე ფეხბურთს და რაღაცა და მამა ჩემს მეორე კლასიდან უნდა და შევიყვანე კრივზე დედა ჩემა ცოდო არის ოცხვირი გაიღუნება ისო ესე მაგრამ ცხვირი ეხაც გამეღუნა გვიან გამეღუნა და გაიღუნა და ნუ მოკლედ არ მოხერხდა ესე რაღაც და სახში ბალიშებს ურტყავდი ისიც დაგლეჯილი მქონდა ყველაფერი რა და 10 წლის რო გავხდი მე მამა ჩემა თემქაზე აღმოაჩინა კიკბოქსინგის დარბაზი და სახში რომ მოვიდა ბედნიერი იყო ის მამაჩემს ერთი სული ქონდა რომ მივეყვანე ესეთ ძალოვან სპორტზე რა და ესე დარბაზი ვნახეომა ტრენერს ვესაუბრეო რაღაც და როდის წავიდეთ და მეთქი ხვალვე წავიდეთ რა თუნდა ამას ბევრი ლაპარაკი რაღაც წავიდით ვიყიდეთ ხელთათმანები სპორტულები რაც საჭირო იყო და მივედი და დავიწყე 6 თვეში 7 თვეში გავხდი საქართველოს ჩემპიონი თავისით მოდიოდა ეს ყველაფერი ვშრომობდი ბევრს ვარჯიშობდი ჩემი ვარჯიშის გაცდენა არავის არ ახსოვს არაფრის გამო არც დაბადების დღე არც მეგობართან წასვლა ისის ჩემი დევიზი იყო რომ მხოლოდ მე ვარჯიშა და ავსულიყავი მწვერვალზე რა და შემდეგ
წამოვიზარდე, რა თქმა უნდა, ევროპის პრიზი 2 გავხდი, მერე ევროპა მოვიგე მუაი-ტაიში, ტაილანდურ კრივში, კიკბოქსინგში გავხდი მსოფლიო ჩემპიონი, მერე ესპანეთში მომიწია 2019-2020 წელს წასვლა. იქ ვარჯიშობდი არტურ კიშეკოსთან. შეიძლება იცოდეთ, ძალიან ცნობილი კიკბოქსიორი არის. 2 წელი ვიყავი მასთან, 2 წელი გავატარე და სანამ პანდემია დაიწყებოდა, დაუბრუნდი საქართველოში, აქ ვარჯიშობდი ისევ რამდენიმე პროფესიონალური ბრძოლა ჩავატარე კიკბოქსინგში და მერე გავიცანი გოჩას მოიანი. გოჩას მოიანი გავიცანი. ვთხოვე მას რომ წავსულიყავი მასთან გერმანიაში და იქ მევარჯიშა რაღაც გარკვეული პერიოდი, ნუ სადამდეც შევძლებდით. ერთად ყოფნას და ერთად ვართ ისევ რა თქმა უნდა. ჩავატარე გერმანიაში რამდენი კიკბოქსინგში, ყველა ბრძოლა მოვიგე რა თქმა უნდა. და მე სულ მეუბნებოდა გოჩა რომ ცოტნე იქნები ჭიდაობა ისწავლო, ჭიდაობა რომ MMA განვითარდა, ყველა MMA-ზე გადავიდა. ჩვენი ბიჭები ხო ხედავ ანგრევენ UFC-ში როგორ არიან და ანუ მეც დავინტერესდი რა თან ჩემი მხრიდანაც მეგობრები საახლო მეუბნებოდნენ რომ MMA არ გინდა UFC-ში როდის უნდა წახვიდე, UFC-ში როდის უნდა წახვიდე და მეთქი აი დავიწყე მაგაზე მუშაობა, დავიწყე გერმანიაში 2023-ში ჩავატარე GMC-ში. პირველი ბრძოლა მოვიგე. 3 რაუნდი ვიჩხუბეთ ბოლომდე, პირველი რაუნდი გამიჭირდა სიმართლე რო ვთქვა. იმიტომ რომ პირდაპირ პროფესიონალ ბრძოლებით დავიწყე MMA, სამოყვარულოში არ გავსულა. და არ ვიცოდი როგორ სტრატეგიას შემომთავაზებდა, მეჭიდავებოდა, ჭუბ შემომთავაზებდა და პირველი რაუნდი ვიყავი ცოტა დაბნეული. და მაგიტომ წავაგე და მეორე რაუნდი რო პირველი რაუნდი უბრალოდ დამთავრდა. რუმინელი მწვრთნელი მყავს იქ გოჩას მოიანის მეგობარი ჯონ ისაკი. იმან მითხრა რომ ცოტნე ხო ხედავ რომ მას ჭიდაობა არ უნდა. კიკბოქს გეჭხუბებაო, დგომი შემოგთავაზაო და მეორე მესამე რაუნდი დავიწყე და დავამთავრე ძალიან კარგად, გამარჯვებით დასრულდა. აფრიკელი იყო, თუ სწორად მახსოვს. და აი მაქედან დაიწყო ჩემი MMA-ის კარიერა. მე საქართველოში ჩამოიტანა გოჩამ ეს IFC-ის ორგანიზაცია. სადაც ჩავატარე უკვე პროფესიონალური მეორე ბრძოლა მოლდოველ სპორტსმენთან. პირველივე რაუნდში დავაფინიშე ტექნიკური ნოკაუტით. მცდელობა მქონდა რომ ხელის მკვნეული გაეჭიმა ჩემთვის და ამის საშუალება არ მივეცი. შემდეგ თვენახევარში ჩავატარე უკვე მეორე ბრძოლა ZDZ. რუსტამოვი იყო ესეთი უზბეკი სპორტსმენი, საკმაოდ ძლიერი, პატარა ჰაბიბი დაარქვეს მაგას. მაგ ჩხუბის მერე იმდენად ძლიერი იყო ჭიდაობაში. ანუ ბრძოლა, აი ჩხუბი არ წამაყვანინა რა. არ მომცა იმის საშუალება რომ ხელი ფეხი გამექნია ისე მე როგორც ვიცი, მაგრამ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი. ბოლომდე უნდა იბრძოლოს სპორტსმენმა და გამოვიყენე ეს შანსი. მე ვთვლი რომ ფსიქოლოგიურადაც გატყდა რომ აი ჭიდაობაში ვერ მაჯობა რა, ვერ გამგუდა, ვერ მიიყვანა თავის გასაკეთებელი, იმიტომ რომ საშუალება არ მივეცი თან ამ ხელა პუბლიკამ ბალეშიკოვდა დარბაზი აი რავი როგორ თქვა, მადლობა მათ. გვერდში დგომა დამანახეს ძალიან მაგრად რა და ძალიან დიდი სტიმული მომცა. სხვა ქვეყანაში რომ მქონოდა ეს ბრძოლა შეიძლება ვერ რაუნდგარიყავი და ვერ დამეფინიშებინა. ნოკაუტი არ გამეკეთებინა რა. აი ძალიან დიდი სტიმული მომცა და ძალიან დიდი მადლობა ჩვენ ქართულ ხალხს. აი რო ავდექი ფეხზე და დავაფინიშე რაღაც წამებში კომენტატორები ხო გაგიჟდნენ. რას ყვიროდნენ, როგორ ღრიალებდნენ ემოციებისგან, არ ვიცი რა, მადლობა მათ კიდევ ერთხელ რა და რავი, აი წელს ალბათ უკვე IFC-ში საჩემპიონო ბრძოლა უნდა მქონდეს. აუცილებლად ყველაფერი უნდა გავაკეთო იმისთვის, რომ საჩემპიონო ბრძოლა ავიღო რა. მათთან შორის კარგია ძალიან, რომ საკუთარ თავს დათურ სამსახურს არ უწევდა აი ეს ადვილი ჭუბები რო არ გაქვს რა, იმიტომ რომ ადვილი ჭუბები ხო აი არა რა, უფრო ძლიერი ხდება, უფრო მაგრად ჭუბობ. რინგზე ძლიერი სპორტსმენი რომ იდგას, უფრო ძლიერად მაგრად ჭუბობ რა. და მიმყავს ბრძოლა კარგად. ცოტნე ეხა IFC-ში ჩემპიონი არის შენ დივიზიონში? 61 კილოში ჯერ არავინ არ არის. ანუ bantamweight ჩემპიონი არ ყოფილა არასდროს?
არა. ჯერ არა. ანუ აუცილებელია, იმიტომ რომ ეგ დივიზიონი არის ერთ-ერთი ძალიან მაგარი დივიზიონი. მე უნდა გავხდე, მე უნდა ვიყო პირველი, როგორც striking MMA-ში პირველი ვარ სამჯერ ავიღე კამარი, ისე უნდა მოხდეს MMA-შიც. და იცი ისე ანუ ვინ იყვნენ წარმატებულები შენ წონაში და ანუ ვინ იქნება ოპონენტი დაახლოებით იცი თუ საერთოდ არ ვიცი? აი ჯერ არა, იმიტომ რომ საჩემპიონო ბრძოლამდე ალბათ ერთი ბრძოლა თუ აი მაქსიმუმ ორი ბრძოლა მექნება რა და აი ვის როგორ ექნება რეიტინგით, ვინს შემომთავაზებენ აი ვერ გიტყვით, დაახლოებითაც არ ვიცი რა. შეიძლება დიდი შანსია რომ ქართველი არ იყოს, ხო, იმიტომ რომ AFC-ს უყვარს ბევრი ჩამოყვანა ხალხის რა, ხო, სხვადასხვა. მე ისიც მოსმენი რომ ქართველს არ შეხვდებაო რა, თუ რაღაცის ვიღაც არ ამოვარდა უცხოელი სპორტსმენი რაღაც ერთმანეთს არ შეხვდებიან და ეგ იდეა სხვათა შორის მომწონს და თუ ესე გაგრძელდება, მოხარული ვიქნები რა, უფრო უცხოელი მირჩევნია ქართველს. ეთანხმებია და ანუ ეხა შენი დივიზიონი უკვე ქართველების არის რა, ანუ მეფეები ვარ. კი, გეთანხმები 61 კილოში ყველას ვანადგურებთ და ნახოთ. უარს არ ვიტყვი ბრძოლაზე, ვინც არ უნდა იყოს, მაგრამ ჩემი აი ესე შეხედვით მირჩევნია უცხოელი იყოს სატიტულო ბრძოლაზე მაინც. და შენი რეაქცია გითხარია, ბა როგორი რეაქცია ქონდა, როცა მერაბი გახდა გვირგვინიანი მეფე? მე აი რაღაცა ტანში რა თქმა უნდა ჟუანტელმა დამიარა ეგრევე დარეკვები მეგობრებთან ის ყურება, აი ჩემთვის მისი გამოსვლა არის აი ძალიან დიდი სტიმული რა, მერაბის, ილიასი, გურამის ძალიან დიდ სტიმულს მაძლევენ, რომ მეც უნდა მივიდი აქამდე, მეც უნდა მოვხდე UFC-ში და გავხდე UFC-ს მებრძოლი რა და იქ ყოველდღიურად ვშრომობ მაგისთვის, რომ აუცილებლად გავიდე UFC-ში. და ზუსტად ვიცი, რომ ეს დღე აუცილებლად მექნება. ზუსტად ვიცი. იმიტომ რომ ჩემპიონობისთვის ვარ დაბადებული რა. ამინ ძმა. არასდროს არ დამიხევია უკან. ბიჭო, და რახან ახლა მერაბზე ვართ და ეს შენი დივიზიონი არის. ბარემ კარგი თემა გამოვა რა, რომი, ხო, მეთანხმები დარწმუნებული ვარ, რას ფიქრობ ახლა? ცოტნე რამდენად გაინტერესებს მეორედ ნახვა შონომალი მერაბის ბრძოლის? თუ რას ფიქრობ, აი ვინ უნდა იყოს, ვინ არის ყველაზე საინტერესო ბრძოლა? მერაბი და შონომალი ისევ თუ შეხვდნენ, ვფიქრობ, რომ ანუ მერაბი ახლა უფრო გადაუვლის, გაანადგურებს, არ დაუტოვებს შანს. ანუ ომარს შანსი არ აქვს მერაბთან. არანაირად. სხვა უმარი შეჭამა, გაანადგურა, საერთოდ შეიძლება რევანში აღარ შესთავაზონ, მერაბს ისეთი გაუკეთა მერაბმა და სულიერად კი უფრო გეთანხმები, თორე ისე თვითონ ბრძოლა, მაგარი დაძაბული ბრძოლა იყოს, სიმართლე რო გითხრა. დაძაბული იყო, კი, აი რო გამოდიოდა, ეთყობოდა კიდევაც რა, რომ დაძაბული იყო, მაგრამ მერაბის სტილი ეგა მეორე რაუნდიდან რო დაიწყებს, აღარ ჩერდება რა, უფრო იხსნება, უფრო თამამი ხდება, აგრესიული და ბოლომდე ვიყავს საქმე რა. და თვითონ შონომალის ალბათ კარგად შეაფასებ, იმიტომ რომ მაგარი სნაიპერი არის, თან დის. მაგარი სნაიპერი. დარტყმები აქვს რაღაც ასწაული რა, ვისთვისაც გაუტარებია, ყველა დაუფინიშებია ძალიან მარტივად და მერაბთან უშანსო დარჩა რა, ვერც ერთი სუფთა დარტყმა ვერ გაუტარა, ერთი ქიქის გარდა. იმიტომ რომ მერაბამ ჩემი აზრით კაი IQ აჩვენა რა, კაი IQ აჩვენა მაგ ბრძოლაში. ძალიან. უმაღლესი. ისიც მერაბის შეცდომა იყო, რომ გაჩერდა, თორე მაგ ქიქსაც ვერ მიიღებდა, მერაბი ვერ გაატარებდა. ბოლოს მე იმამ საჯმა პოზიციაზე იმოძრავეო და ვაფშე შეაცვლევინა პოზიცია მერაბს, მაგრამ ცოტე რა მაინტერესებს იცი, მე და რომის ვსაუბრობთ ამაზე, რომ ანუ და ყველა მერაბის ფანი ვინც არის და მე მერაბი ვისაც უყვარს იძახის, რომ ბევრი იძახის, რომ შონომალიო, იმიტომ რომ კარგი უნდათ მერაბისთვის და მერაბს თვითონ რაც უნდა ის გვინდა ყველას ჩვენ, მაგრამ
მე ყოველთვის ვიძახი როგორც ბრძოლის ფანი. მე პირადად შონომალისთან მეორე ბრძოლა არ მაინტერესებს ისე დიდად. იმას კი არ ვიძახი, რომ არ მინდა ეგ მერაბისთვის ან არ უყურებ. მერაბის ყველა აი UFC რო დატოვოს და წავიდეს სადღაც უცნობ ორგანიზაციაში ყოველთვის უყურებ მე მერაბის ბრძოლას, მაგრამ დიდად ინტერესი არ მაქვს, იმიტომ რომ ჩაქრობილი აქ ეგ. დანავაით ძალიან მოწონს ეს შონომალი და ალბათ ყველაფერს დანავაით დონალდ ტრამპიც მაგრა უყვარს და რაღაც ბოლოს ისეთი რაღაცეები ვნახე, რომ სუხელი ჩაუშვირე, მაგ დეინა ვაიტსა, ტრამპსა, ჯო როგენსაც და კაროჩე რა. მაგრამ ანუ ვინ უნდა აი შენთვის აი რო არ ჩათვალო რომ ომალი არის მაგარი სტარი, აი უმართან შევთავაზებდი კიდევ ერთხელ გავუჩუმებდი აი დაღესტნელებს რო ჭიდაობაში ვერ მოვლენ ჩვენთან ქართველებთან რა. მე როგორც მატჩმეიკერი უმარს და პიტრიანს დავაჯახებდი ერთმანეთს რა. აი მაგასთანაც აი იანთანაც არ ვიტყოდი კიდევ ერთხელ რა რომ მენახა, იმიტომ რომ ბოლოს ძალიან კაი ბრძოლა მოიგო ბრაზილიელთან, გადაუარა რა, რო იტყვიან და არკ ფორმაში არის ჩემი აზრით ამ ეტაპზე, მაგრამ ჩვენს მაშინასთან გაუჭირდება, ნებისმიერს გაუჭირდება მისვლა ამ ეტაპზე რა. კაროჩე. მეც ვიტყვი რა. ბაო, არ შეგაწყვეტილი. მიდით მაგრამ. მე რო ჯადოსნური დალები მქონდეს, ხა? მე ეგრე ვიზამდი რა. თოფურიას დავტოვებდი 65 კილოგრამში და მერაბსთან მოვიყვანდი პანტოჟას საჭურად რა. 125. აი მახაჩევთან მირის გავუშვებდი. მახაჩევთან გურამს. რახან გურამი არის მაგის დივიზიონში მხოლოდ გურამი, ხო? არა, მახაჩევთან ახლა რეალურად რო ვილაპარაკოთ რა, მახაჩევთან ვინც უნდა მაგი უკვე აღარ არის ჩვენი პრობლემა. ჩვენ მე მაგალითად პირადად დაღესტანელებზე ეს გაკიდება და აუცილებლად მაგას უნდა მოვუყვათ, მე ეგ თემა მაინც და მაინც არ მაწუხებს, იმიტომ რომ მოვა ეგ ადრე თუ გვიან მაგას ვერ ავიცილებთ, იმიტომ რომ ეგენი ძლიერები არიან, ჩვენ ძლიერები ვართ და არ ჭირდება მაგასელები ვართ მაინც. აჩქარება არ ჭირდება მაგას ისედაც მოხდება ეგ რა. ეხლა როგორც მოხდა მერაბსა და უმარ შორის ეს ჭუბი, ბევრი მოხდება მომავალში. როგორ რაღაცას იძახი ეხა იცი რომი? არ გაგიტყდეთ რა და ცუდად არ გულისხმობ რა. აი შენ რო იძახი ეხა რომ ცუდად იძახი. არა, შენ რო იძახი რომ მე ილიას ეხა რომ მქონდეს ჯადოსნური ისაო და არ აუშვებდიო და დავტოვებდიო რა. რა პონტია იცი ილია ავა და გახდება ჩემპიონი მერე რა და აი ეს შენი ნათქვამი იქნება, აი იქნება რა, იცი რომ აი რაღაცა რა და ანუ უკვე გადაწყვეტილია უეჭველი გახდება. აჰა, ამინ და ეჭვი არავის არ ეპარება. ჩემი ნათქვამი არ გახდება, მე ჩემ ნათქვამს ყოველთვის აუხსნი. მე უბრალოდ ეს ჩემი სული რა არის, აი იძახიან რომ აი ჭიდაობაში გაუჭირდება ილიას, ჭიდაობაში გაუჭირდება და ილია ძალიან მაგრად ჭიდაობს. პროსტა არ დაჭირვებია, არ გამოუყენებით რომ ჰოლოვეი აწია და აი როგორც ბამბა ისე მოისროლა და დაახეთქა რა, დააგდო აი უპრობლემოდ. და დარტყმების გასვლა რო წავა ილიას აქ კრივი იდეალური რა. ერთსაერთი ჰუკი უნდა, მარჯვენა ჰუკი უნდა და ანუ მახაჩევის საქმე დასრულებული არის, როგორც ვოლკანოვსკი თქვა, ბრძოლის მერე არავის არ გირჩევთ ილიას დარტყმებსო რა, არავინ არ გამოცადოთ და აი ვერ გაუძლებს რა ილიას დარტყმებს. მე აი 100% ხო დარწმუნებული რომ ილია მოუგებს. უბრალოდ მე რას ვიძახი, იცი, 145 პაუნდი, ანუ 64-65 კილო ილიას გაბარიტების ადამიანისთვის არის იდეალური გამიგე და დიდი ხანი ილიას მან შეეძლო ყოფილიყო აი როგორც ჟოზე ალდო იყო თავის დროზე დიდი ხანი და ანდერსონ სილვა იყო თავის ზონაში დიდი ხანი, როგორც დემეტრიუს ჯონსონი იყო, როგორც GSP იყო, როგორც ჯონ ჯონსი იყო, თუ ექნებოდა სრული, ეგ არის მაგისთვის იდეალური ზონა რა. და მინდოდა რომ ქართველი ჩემპიონი ყოლოდა ეგეთი, ვინც დიდი ხანი 4-ჯერ, 5-ჯერ, 7-ჯერ დაიცავდა ტიტულს, მაგრამ ხო რას ვიზახი მეორეს მხრივ, ანუ მე რატო ვარ წინააღმდეგ კი არა, ანუ რას ვიზახი რა. ილია აქ რო ამოვა, აქაც კამარს მოიგებს, შეიძლება 1-2 იჭყოს და всё, წავა, ანუ ის აღარ რომ რამოდენიმეჯერ დაიცვას და ეს სერია მირაყოლოს.
იმიტომ რომ რეალურად ყველაზე რთული ეგ არის სპორტში, რაც ჯონ ჯონსმა გააკეთა, რაც სილვამ გააკეთა თავის დროზე, რაც GSP-მ გააკეთა, რომ ერთ და იგივე წონით კატეგორიაში დარჩე და შენს თაობას და კიდე მომავალ თაობას, ახალ თაობას დახვდე და მოუგო. აი გააკეთეს მაგას ყველაზე მეტი, რაც მაგარია რა. GSP-მ რომ მოვიდა წინა ჩემპიონი ხო დაამარცხა ორჯერ. მე თავის თაობაში ვინც იყო ყველას სახე ააძრო. და მე მომდევნო თაობა რომელიც იდეაში შენზე უკეთესი უნდა იყოს იმასაც გადაუარა და იგივე იქნა ჯონ ჯონსმა. შენ რასაც მართალი ხარ რომ აი ეს არის მემკვიდრეობა რომ დატოვე. აი ეს არის მემკვიდრეობა. მართალი ხარ გეთანხმები. უბრალოდ ილიას ნათქვამი აქვს უკვე 33 ხო გესმის არა პრობლემა რაც არ უნდა ყველგან მართალი ხარ გიო აი ეგ უნდა მეთქვა ეს ნათქვამი აქვს რომ მე წავალ და დავისვენებ ჩემ ოჯახთან ესმის ყველაფერი კაც. უბრალოდ მე ჩემს სურვილებს ყველას თავის ხედვა აქვს, თავისებური ხედვა აქვს, ინდივიდუალური არის რა. ხედვაც არ არის, მე უბრალოდ სურვილი მქონდა თქო ეგეთ მაგას ვიძახი რა, თორე ეხა რაც არ უნდა თქვას, ხო ეხა ბოლო ხო მაგან რო თქვა, რომ წონას ვერ ვაბარებ ძალიან მიჭირსო ხო, სამედიცინო თვალსაზრისით რო შევხედოთ, всё, ვერ გექნება პრეტენზია. კაცმა თქვა, ისეთი მიზეზი დაასახელა, ვერაფერს ვერ იტყვა. ნუ გიჭირს წონა 85-86 კილოდან ჩამოდის მგონი რა თუ არ ვსდები 80. ხო, მან მე აღარა არგუმენტი მან გაიგე, ანუ ისეთი მიზეზია, ვერაფერს ვერ ეტყვის, რომ აი რატო ავიდა, როგორ რატო ავიდა, კაცი ვერ აბარებს, უნდა ვტება წონის ჩამოყალიბების დროს. ხო და პრეტენზიები კი არ უჩვენებია, ის დატოვა ის ხამარი. მიცა, მიდი გააგზელე. ხო, არა, კაცურად მოიქცა, მაგას არაა ბაზარი, კაცი. უბრალოდ აქაც არ გაჩერდება დიდი ხანი, მე ესე ვფიქრობ, გამიგე? აი მეც მანდვა. მაგრამ სანამ ახაჩევს არ შეხვდება რომი არ წავა. არ მოისვენებს სანამ მაგას არ დაანგრევს. ახაჩევს ეგრევე მალევე შეხვდება, მე პირველივე ჩხუბმა ახაჩევთან იქნება. აი მეც ეგრევე პირველივე ბრძოლაზე არ შეახვედრებს დანა შანსი არა. მე ეს მგონია რომ კი, ნახოთ, რა ვიცი, მე მგონია რომ კი, ნახოთ. ყველა მაგას ველოდებით, ნეტა შეახვედროს პირველივე ბრძოლაზე და პირველივეზე დაანგრიოს, მაგრამ რაღაც როგორ ფიქრობ? რომ პირველივე ბრძოლაზე ჩალიჩობენ რა. რახან ყველაზე დიდი სუპერ ბრძოლა არის ეს ეხა რა. რახან ეხლა არმან წარუკიანი ხო იყო პირველი, ანუ ვინც უნდა შეხვედროდა ხო? ვინც იმსახურებდა იყო არმან წარუკიანი ხო? მაგრამ აი იმ ბოლოს რო გამოვიდა ის რო იტკინა მე დეინა ხო დეინა გაბრაზდა და აღარ შეხვდებაო და აბა არ ვიცი რა ჩემი აზრით ილიაზე დიდი ბრძოლა არ არსებობს რა უბრალოდ როგორი სიტუაცია პანტოჟა იმსახურებს ასვლას პანტოჟამ რო თქვას რომ არა მე შემდეგი ბიზნესი მაქვს 135-იო ეგრევე მერაბი ხო იტყვის კის და მიცემენ მერაბს რა, მაგრამ აი შონო მალიყავთ ამოჩემებული და ვერ გავიგე ბიჭო რა, თმები რომ მქონდეს მე მაინც არ შევიღებავდი რა. კლოუნი კი ვარ. ვარდისფრად მაინც არ შევიღებავდი. კლოუნი კი ვარ, ხა ბავშვებთან მუშაობ და რა და კიდე რისი თქმა მინდა, იცი? პანტოჟა ხო იმსახურებს. მერაბიც იმსახურებს ასვლას. ორივე იმსახურებს. და მერაბს მხოლოდ ერთი დაცვა აქვს, მაგრამ მაინც იმსახურებს, იმიტომ რომ ყველაფერი უკვე გაკეთებული აქვს, სანამ ავიდოდა რა, ხო აზე ხარ რა? ჩემპიონები გაასწორა მიწასთან უპრობლემოდ. კი. და მე ილიაც იმსახურებს, იმიტომ რომ ლეგენდები ვინც იყო, ყველაზე მაგრები დაამარცხა რა. რა თქმა უნდა. და ყველაზე მაგარი ისიც არის, რომ მახაჩევიც იმსახურებს რა, ხო გესმის? მოდი ერთ რაღაცაზე შევთანხმდეთ რა. ესე აი ეს იმსახურებს სიტყვა მოვადოთ. ყველაფერი არის დამსახურება. დამსახურებით ხდება ყველაფერი რა. არა. აკეთა და დაიმსახურა. არა, ძმაო, არა. ჩემი აზრით დაიმსახურა. და დეინა, აი მაშინ რომ ესე თქვი, დეინა რასაც ფიქრობს, ისე უნდა იყოს. თუ დეინა თulis რომ იმსახურებს იმსახურებს თუ არ და არისო. თუ არ მათქმევინეთ, ახლა ვერ ახსნით ჩემს სიტყვას, ხო? იმსახურებს გასაგებია. ჩვენ მასე ძალიან კაი ბიჭები ვარ და ბევრ რამეს ვიმსახურებთ, გაიგე? მაგრამ დამსახურებით არ არის სამწუხაროდ. იმაზე მე ყველა ჩვენ, კაი ხალხი ვინც ვართ, ყველა იმაზე მეც ვიმსახურებთ, ვიდრე გვაქვს ცხოვრებაში. მაგრამ რასაც შენს кейს შექმნი და ადგები და წაიღებ და წაართმევ ცხოვრებას, იმას იღებ, გაიგე? იმსახურებ თუ არა, ეგ არავის არ აინტერესებს. ბიჭო, აი ჩემი აზრით რამდენი ხანია ერთი წამი. რამდენი ხანია მერაბ დვალიშვილი იმსახურებს კამარზე ჩხუბს, მაგრამ მისცავინმე? სანამ არ მოუგო ყველას,
ამიტომ ეს იმსახურებზე დაყრდნობა შენი ლოგიკის ძალიან ცუდია და წააგებ უბრალოდ და მაგრამ ეგ არ ხდებოდა თავის ზმაკაც, თორე მანამდე შეეძლო. არისო მანდ მას. არც კი თავაზობდნენ რეალურად ალჯოსთან ჭუბი მერაბისთვის არ შეუთავაზებიათ, უბრალოდ რო თქვა რომ არ ვიჭუბები ალჯოს, ეგ გამოიყენეს მაგის წინააღმდეგ кейსში, გამიგე, თორე არ იყო მას, არც თავაზობდნენ მაგას ალჯოსთან ჭუბს. მაგრამ უბრალოდ სიტყვაზე ვიძახი, გამიგე, სამწუხაროდ. მე არ ვიძახი რომ და ყველა იმას იღებდეს, რაც ისაც იმსახურებს ცხოვრებაში, კარგსაც და ცუდსაც. მაგრამ მარტო იმიტომ რომ რაღაცას ვიმსახურებთ, ხო? მაგას თუ დაველოდეთ, უბრალოდ გული დაგვწდება ბოლოს რა. ეგ არის და მე არც არ ვიძახი. ვიმსახურებს კი, ბაზარი არაა, მაგრამ ვის აინტერესებს ეგ რომ იმსახურებს? კი, მე შენ და რამოდენიმე კაც, მაგრამ თლიანობაში ხო? ეხლა უფრო მეტი რაღაცები შემიძლია ვთქვა, უბრალოდ მე ხალხს ეწყინება, თქვენ არ გეწყინება და თქვენ შეიძლება გამიგოთ და რაღაცა, მაგრამ ხალხს გავანაწყენებ, გაიგე? ბევრი რაღაცა მივიღეთ ჩვენ MMA-ში ისეთი, რასაც ჯერ არ ვიმსახურებდით. მაგრამ რაღაცეების გამო მივიღეთ. ბევრი რაღაცა არ მივიღეთ, მივხვდეთ, რომ ვიმსახურებდით. ასე რომ დამსახურებაზე მარტო მე ყოველ შემთხვევაში არ ვავდებ მაგაში ბევრ ფსონს დამსახურებაზე რა. რასაც აიღებ და წაართმევ და წაგლიჯავ ეგეთი ძაღლული და გლული სპორტია და მაგაზია უფრო ჩემთვის რა და დააყრდნობილი ყველაფერი. სპორტი კი, მაგრამ შენ უფრო იძახი რომ ეს არის ბიზნესი და ენტერტეინმენტი. იმიტომ რომ სპორტი რო იყოს, მარტო დამსახურებაზე იქნებოდა რა. ხო გესმის? საბიზნესო გინდა არ გინდა ყველა მაინც საბიზნესო იმსახურებს დღეს ბიზნესმა გავაშელი რომ იყოს UFC-ში, მაგრამ როდის იქნება ჯერ კაცმა არის, არ ვიცით ჯერ. აი ძალიან მალე იქნება. ეხა 17-18 აპრილს დაანგრევს თავის მოწინააღმდეგეს ჩინელს და მე უკვე ვნახოთ რა ღმერთის წყალობით უკვე იფიქრებს UFC-ზე რა. და საერთოდ რატო მანამდე Braves კამარი უნდა ქონოდა, მაგას Braveსაც არა აქვს 100 bantamweight-ის ჩემპიონი არ აქვს, რას ფიქრობენ, არ ვიცი, რატო არ უნდა ყავდეს ეხა Braves 135-ის ჩემპიონი. ეყოლება მალე ვინმე ქართველი გამოჩნდება რა. რა ვინმე ქართველი ბიძინა არის, ეხა მეტი ვინ არის? ბიძინა არის უკვე ახლა. ბიძინა 125-ია ბიჭო. ხო, მართალია. ბიძინა არის ხო. კი, მაგრამ 125-შიც არ აყავთ ჩემპიონი, ხო? არ აყავთ. და მანდაც ეყოლებათ კაცო რა პაიგე არა პრობლემა. ჩვენ ხალხი თუ ზემოთ ლაშა არის, ხო? ლაშა აბრამიშვილი 125. ეგეც ლაშამ როგორც მიცი GFL-თან არა GFL-თანაც ქონდა მოლაპარაკები, მაგრამ ამ თვითონ Brave-ში ხო, აი 35-ში არის. ის ლაშასაც იცნობ ცოტნე? არ ვიცნობ. არა და თქვენი ვარჯიში მაგარი იქნებოდა რა, თქვენი მუშაობა რა. ძალიან მაგარი იქნებოდა. ზურიკო ჯოჯოა იყო ეხა ჩამოსული და მე ბიძინამ და ზურიკო ჯოჯოამ ერთად ვივარჯიშეთ, სპარინგები ჩავატარეთ. მე და ჯოჯოა რამდენიმე ვარჯიში ერთად ვიყავით ფალავანთა კლუბში ჭიდაობაზე, იქ ვიარეთ. ბევრი ძალიან კაი ბიჭი არის, მემეტეში დავდივართ. ედოს მოკითხვა, ედოს კი ძალიან მაგარი ადამიანი, ძალიან მაგარი მწვრთნელი, პირველ რიგში ძალიან მაგარი მეგობარი არის და მე მწვრთნელი რა. გერმანიდან რაც ჩამოვედი, ედოსთან ვარჯიშობ, ედოს მომზადებს ჭუბებისთვის. და იქ გავიცალით ძალიან მაგარი ბევრი ბიჭი, ლუკა გიორგაძე არის, დიმიტრი ბოლქვაძე, რომლებიც აი ძალიან მალე თავის სიტყვას იტყვიან რა MMA-ის სივრცეში. ლუკას ხანია ვადანო თვალს და ამ წამას წინა დავიმატე კიდევაც და ველოდები რომ აი თან ისედაც მინდა მაგასთან გასაუბრება, მაგრამ გულშემატკივრობ და ველოდები კაი რაღაცებს მაგ ბიჭისგან რა. პატარა მუტანტი არის ეგეც. იმენა არ ჩერდება რა სპარინგებზე. ესა ბიძი და ედო ხო იცი ბოლო ჭუბზე აქ რო იყვნენ, მე შევხვდი და დაჟე იმას კუთხეშიც ვიყავი ბიძისთან რა და ეხა კიდე რო დაბრუნებიან იმედი მაქვს კიდე გავიჩითები რა და რავი აბა ედო მიყვება კიდე კუთხეში. კი ედოსთან მარტო ეგ და მარტო ბიძი და ედო იყვნენ ჩამოსულები და მე დავადექი რა. ეხლა თუ არ ვსდები კიდე რამდენიმე ქართველი მონაწილეობს მაგ ივენტზე, ზუსტი ინფორმაცია არ მაქვს ვინები არიან, უბრალოდ
რაღაც მოვისმინე რომ რამდენიმე ქართველი იქნება ერთ ქარზე. ბიძინა და დავითი უეჭველი ვიცით კი, კი. ლორთქიფანიძე. ქობულეთის ერთელი და დანარჩენები ვნახოთ ხო აი რომ ავით დავსასოთ აიქნება ვნახოთ. ლორთქიფანიძე და ბიძი. ო. ეს კარში არშან ჩავიდა რამდენი საათი არა მანქანით რამ ხო იცი ჩინეთი რამ ხელა გაიარა ნახევარი მგონი რაღაც 800 კილომეტრი იყო რა ჩემგან რა 800 კილომეტრი იარა ამან მანქანით რომ დახვედრო და იქ სასტუმრო რაღაცები მე იქ არა პრობლემები იყო იმას რაღაცა ცუდი ნომერი დაახვედრეს ბიზნესზე და ჩინეთში მეც მომიწია ერთხელ ჭხუბზე ჩასვლა და საჩინელება იყო საჭმელი ვერ ვჭამე კიდე კაი აქ საქართველოსთან ჩურჩხელა რაღაც სნიკერსი მქონდა წაღებული რა მაგით გავიტანე თავი ბრინჯზე და ყველსე ვიყავი მარტო რა მგონი აი შენ ხო ჩინელი ცემე აქ რა და მგონი მაგიტომ რა და ბიძისთან არა საჭმელი და რაღაც ეხა არ იყო ცუდი რა პროსტა ისა სასტუმროში არ ქონდა ისა მაცივარი რა სასტუმრო იდეალური იყო პროსტა აი ყველ მაგათი საჭმელი არ მომეწონა რა აი ვერ ვჭამდი რა მე ორგანიზატორს თხოვე რომ მეთქი იქნებ პიცა მომიტანო მეთქი პიცა და კოკა-კოლა. კაროჩე თუ იცნობ რა შეგიძლია რომ ყველა ძალიან ბევრი არჩევანი აქვს რა უბრალოდ შეგიძლია რომ უნდა იცოდე რა და ისა ბოლოს ბიძიამ ისა ბიძომ ჭამა მარტო თეთრი მარტო მოხარშული ბრინჯი რა ანუ იმ აღსგენას რო აკეთებდა რა მაგაზე ვიკაიფე ბუფეტში ვიყავით რა და ხო ბევრი საჭმელები იყო მასმა მარტო აიღო ბრინჯი მარტო ბრინჯი რა ახშირწყალი ხო აი მარტო ბრინჯი რა და მეთქი ვა ეგ საინტერესო ზოლის დღეს მეც მარტო ბრინჯს ვჭამ რა აი სუბუქი არის და აი 3-4 ჭამას ვასწრებ რომ თან სუბუქად ვიყო და მშიერიც არ ვიყო ყველაზე მაგარი ეგ არის ჩემი ორგანიზმი მაგას იგებს ძალიან კარგად რა სულ წლებია ეგრე ვაკეთებ ფინიკი ხოაზე ხარ ფინიკი რა კი როგორ არის მაგრა ასწორებს ძალიან აღდგენის დროს ფინიკი რა ეგ რა არის ე ბიჭო აი პალმარს რო ისხამს რა აზიარა რა აი ესეთი პატარა შავი რაღაცეები არის რა და კურკა კიდე უნდა მოზრდილი მაგარი გასინჯე ძალიან გაგისწორდება ეს არის ხილი არის ხო ხილი კი ოღონ ჩირადი იქნება და მერე კაი რა დანტკბილია და ნუ ნატურალურად ტკბილია გემრიელია თანდან და კარგად იღეჭება და ნუ იმასაც გიკეთებს კარგად რა მე აწონვის მერე მაგალითად პირველი ვსვავ თაფლიან წყალს აი ლიტრანახევარი მიმაქორმე აწონაზე და მაგას ვსვავ და მერე ვიწყებ უკვე ნელ-ნელა ის მაკარონი პიცა დღეში აწონვის მერე 4-ჯერ ვასწრებ რა იჭამას მაკარონის და პიცის ანუ ძალიან მარტივად ვიმატებ მაგით ну ცალკე იქ პატარა რაღაც ვიტამინების გადასხმა ზონას რა მეთოდით იკლებ ედო გოგია მიწერს ხოლმე სხვათა შორის ადრე მიწერდა არტურ კიშენკო მაგასთან რო ვიყავი ესპანეთში და ედომ შემიცვალა კვების რაციონი დიეტით ვიყავ რო ვთქვა რომ შიმშილობდა რაღაც არა ნელ-ნელა ეტაპობრივად 1 თვე და 2 კვირა მაქვს ხოლმე დრო რა დაკლების და ბოლო 60 კილოს ანუ საუნით ვიკლებ რა რომ ზედმეტი ენერგია და ძალა არ დავხარჯო ყველაზე მეტი რამდენი დაგიკლია ანუ ამ ერთ თვეში კი და რამდენ ზიღდგენ ხოლმე თორე აი ჭუბის 10 ვაკეთებ აღდგენას აი სუფთას რა 10 მაგ აღდგენა და სისტრაფეში მე არ გიშლის ეგ სისტრაფ პირიქით რაკეტასავით ვარ ისეთი სტაფი ვარ და ისეთი ხარტი პირიქით რა აი სწორი ყובה მაგრად ასწორებს მაგრამ აი ჭუბის მე ეგრევე ფასფუდებზე გადავდივარ და რაღაც აი მონატრებული რო ხარ რა ეგ ჩემი სუსტი წერტილი არის ზოგადად მომენატრა უკვე ეს ბიჭები ახლა ლევანი ზვიადიც ყველა ჩემის მაკაცები გაჩერებული არიან დროებით და ახლა ესა რა ქვია ისე მომენატრა ამ სიტუაციებში მე მე თვითონ არ ვჭუბობ და აი ახლა დავდივარ ხოლმე ჩემი გვაში ჩარწინა შაბათს მაგალითად კუთხეში ვიყავი ერთ-ერთი მეგობრის მე გუნდელები ახლა კიდე ჩემი მეგობრები ჭუბობენ მალე გუნდელები და აი მაგიებით იმას ვშვები რა ვინაზღაურებ აი ეს მომენატრა აი ფაით ვიქში რო ხარ კონცენტრირებული რო ხარ ბოლომდე ვარჯიში დაკლება დიეტა ცოტა ჭამა დასვენება და აი მაგაში რო ხარ აი მაგ დროს ხარ
რა არის თითქოს თავისუფლები ყველაფრისგან. ეგ არის ყველაზე დიდი თავისუფლება, რაც კი განმისცია ცხოვრებაში რა. რო აი ფაითვიქში ხო ხარ? სასტავი ხართ სასტუმროში და გაქვთ ერთი მისია ყველას. ერთი კაცი და მაგისთვის კეთება ყველაფერი და ყველაფერი. ყველაფრისგან თავისუფლები, გაიგე? აბსოლუტურად თავისუფალი ხარ, ხარ ერთ რაღაცაზე კონცენტრირებული. მაგ სასტუმროს გარეთ რა ხდება, იმ დროს არ გაინტერესებს არაფერი. ყველაფერი. და ეგ მომენატრა მაგრად და ეხა მედია ზიკოს კლუბზე გავიჩიტები უკვე ლოს-ანჯელესში და მედია კი არა უნდა ახლა მომავალში აქვს ხო ზიკოს ეხ ბრძოლა დანიშნა. ბიჭო, პროსტა ითვალება სულ რა, სულ ტრამვები, სულ ისაზე და არ ვსაუბრობ ამიტომ ვაფშე მაგაზე რა, ანუ უკვე და ოფიციალურად დანიშნული. ანუ რომი GFL-ს ჯერ ხო არ ქონია, ეს GFL-ი ხო ახალი ლიგა არის, ჯერ საერთოდ არ ქონიათ კარტა რა. პირველ ივენტზე წესით უნდა იჩხუბო ზვიადან, პროსტა არ ვლაპარაკობ ხოლმე რა, იმიტომ რომ რაღაცნაირად დათარსულია რა ესა რა. ვალი არის ის. ო და ხან ეს მირეკავს ერთ დღეს ისა გუში რო გითხარიო რაღაცაო და მეტყვის ხოლმე რა არავის არ უთხრა, მაგრამ ასად ამას UFC-ში რო ხდებოდა მაგალითად მირეკავდა ხოლმე წინასწარ და მეუბნებოდა რა ეხლა შონ შელბის ველაპარაკე ესა და მეორე დღეს დამირეკა ბიჭო ფეხით ისა დარბაზში ვარჯიშს მორჩიო ხო და ბოლოს რაღაცა მაიმუნობდი თუ რაღაცა გაწელოს ვაგე და ფეხი გადაანუნა კოჭი გამისივდაო რა ანუ დათარსულია ხოლმე ითარსება ხო და ნუ ძალიან დიდი მნიშვნელობა შორის მებრძოლის ცხოვრებაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იღბალს სპორტული კი საჭირო არის რა მაგარი საჭირო არის მაინც რაღაც დონეზე იღბალი გამართლება GFL-მა დანიშნა უკვე ერთი ბრძოლა ის იქნება რა ქვია ტონი ფერგუსონ versus დილონ დენისი აზე ხარ აი ეგ უკვე დანიშნული აქვს ტონი უკვე ცოტა ძალიან სევდიანი ისა რა უკვე რაც ხდება უკვე აი ძალიან სევდას მგრის უკვე მაკაცის ყურება რა ძალიან რთული რატო ის ყურება იმიტომ რომ 6 თუ 7 ჩხუბი წააუყვე ზედზე თან ცუდა დაგებს ძალიან რა და აი მე ტონი მაგრამ ხელთათმანები ხო დაალაგა ბოლო ბრძოლაზე ო მაგრამ ნუ GFL-მა ძალიან ბევრი ხელთათმანები დაალაგებული ხალხი მოაბრუნა იმიტომ რომ ფულს იხდიან არა ლაპარაკი იყო თითქოს რომ მანდ არ იქნებოდა რავი ნორმალური ანაზღაურება არა მაგარი ფულს იხდიან მაგრამ ეგრე იძახიან რა დიდხანს ვერ იარსებებენ არ მგონია ზოგადად ინდუსტრია არის ისე მოწყობილი რომ თუ გინდა არსებობა UFC-ის დონორი ორგანიზაცია უნდა იყო ან ესეთი ვეტერანებისთვის რა იმიტომ რომ თვითონ დენას აი ხაზებს შორის თუ წავიკითხავთ და ზოგადად დაუკვირდებით რაც ხდება და თუნდაც დენას ლაპარაკს რომ მოусმენ დენა თვითონაც იძახის მე ანუ სხვა ამ ორგანიზაციას ამდენჯერ აქვს თქვა მიგიო შენ გექნება გაგონილი რა მე ამ სხვა ორგანიზაციებს არ ვეჯიბრებია ამათ ჩემს კონკურენტებად ვერ აღვქვამო მე ვეჯიბრებიო NFL-სო, NBA-სო, ჩემპიონთა ლიგასო და ეგეთ მსოფლიო ჩემპიონატს და ეგეთ რაღაცებს ანუ სხვა სტრატოსფეროშია ვაფშე ტიპი რა და ამ ორგანიზაციებს განა ცუდები არიან, განა პრომოუტერები არ უარგათ, განა მოჩხუბრები არ უარგათ. უბრალოდ უკვე იმ ხელა მონოპოლია აქვს UFC-ს სანამ თავრობა არ ჩაერევა, ხო? UFC იქნება ასეთი და უფრო ძლიერი ყოველთვის რა და იმედია ჩვენთან საქართველოში ჩაატარები მალე. კი, იმედი მაქვს რომ ველოდებით ყველა მაგ ბედნიერ დღეს რო ჩამოვოს და ჩაატარებს საქართველოში. კი, რატო იცი? უყურე, საქართველოში ჩამოვლენ ძალიან ბევრი ახალ ბიჭებს ქართველებს მიეცემათ შანსი დაჭირდებათ ქართველი მოჩხურები, ადგილობრივები დაჭირდებათ, გაიგე? და მას შენისთან ბიძინასნაირი თუნდაც და ყველა კახა ჩიქოვანთან გავიარე ეგ თემები. ახლა ხანს გავიცანი, კახა ძალიან მაგარი ადამიანი. ვერჩი დამიყენა და რაღაცებზე ვისაუბრეთ და კახა მესაუბრა ზუსტად აი მაგაზე რომ ახალი მებრძოლები დაჭირდებათ საქართველოში და ნახოთ რა იქნება რა. ყველაფერი ისე უნდა იყოს. მე ისე გამოდივარ ბოლოს, თითქოს რაღაცა ცუც ვიძახი, გაიგე? მე განა არ მინდა მერაბმა რო ქამარი დაიცვას თბილისში ან ილიამ რო ქამარი დაიცვას, მაგრამ ჩვენთვის რა ჯობია, უფრო მეტი ბიჭები რომ მოხდნენ, იოშიში მეც მიეცეს შანსი და რა თქმა უნდა. ეგ ცუდი თქმა არ არის, ვერავის ვერ დავითანხმები მაგაში, რომ ეხლა სხვები გამოჩნდნენ. მომავალი თაობა მოდის და ბევრს გვინდა UFC-ში მოხვედრა.
ბიჭო, ვინ არის უკვე UFC-ში, ის არის უკვე, იმას ყავს და არის კი ეხა ახლებს შანსი და ეგ ყველაზე მოკლე გზა არის საქართველოში Fight Night-ი ჩატარდება, რომ ბევრი დებიუტანტები შემოყარონ რა. რა თქმა უნდა, მაგით კონტრაქტს ავიღებთ UFC-ში და გზა გვექნება გაყვალული უკვე უპრობლემოთ რა და პირიქით ამ სხვა რაღაცეებმა არ უნდა შეგვიშალონ ჩვენ ხელი რა, ვინც ეს მომავლები ვართ და გვინდა რომ უფრო წინ წავიდეთ და ჩვენი სათქმელი ვთქვათ. თან ადრე როგორი ყურე ნახე, ეხა მე რავი გესოდინება, არ ვიცი იცი თუ არა, მაგრამ მე იმ დროიდან მოვდივარ, როცა UFC-ში 100 კაცი იყო რა და სამ თვეში ერთხელ ტარდებოდა ივენთი და ველოდებოდით სამი თვე, აი როდის იქნება მომდენო ივენთი და ესე და ყველა ივენთი ვარსკვლავებით დახუნძურული იყო და დღესასწაულივით იყო რა. და ჯო როგანის ხმას რო გავიგებდით და მაიკ გოლბერგის ხმას რო გავიგებდით, აი ეგრევე კანკას ვიწყებდით ახტაცებისგან რა. და დღეს უკვე ისეთი სიტუაცია 700-800 მოჭხობარი ყავს როსტერზე. ამ 700-800 მოჭხობრიდან ადრე როგორ იყო, ისი UFC-ში შეხვიდოდი, ჯობდა რომ მზად ყოფილიყო, უკვე მგელი უნდა ყოფილიყო, იმიტომ რომ იქ უკვე ზრდა, განვითარება აღარ იყო. იქ იყო უკვე ჭამა ერთმანეთის რა, სხვა ეგრევე ელიტაში შედიოდა. დღეს უკვე UFC-ს აქვს სხვა ლეველები. და იქაც შეგიძლია თუნდაც დამწყები მოჭხობარი იყო, ხო, თუნდაც 3, 4, 5 ჭუბი ქონდეს პროფესიონალებში, ნელ-ნელა შუა საშუალო ზონაზე იჭუბო და განვითარდე და იქაც შეგიძლია უკვე გაიზარდო როგორც აი რეგიონალურ ჭუბებში შეგიძლია გაზრდა ადრე ან სხვა იმებში რა და არ არის აუცილებელი უკვე დღესდღეობით რომ აი ფედი ფიმბლეტი ავიღოთ ყველას აგვეზიზღება ახლა ეგ კაცი საქართველოში, მაგრამ შევიდა კაცი ძმაო იჭუბა საშუალო დონის მოჭყურებთან, ფულიც კარგად გააკეთა იმაზე მეტი ვიდრე სხვა ორგანიზაციაში გააკეთა, ძალიან ჭკვიანურად გააკეთა სხვათა შორის რა. და ეხა უკვე სტეპ-აპს აკეთებს და ჩენდლერს ეჭუბება რა. ფულსაც მეც აიღებს ეხა და ლეველსაც იმაღლებს რა. და ჩვენებმაც რო გააკეთონ ეგრე ბიჭებმა და ჩვენ ბიჭებს რომ მიეცეთ ამის საშუალება რომ UFC-ში გაიზარდონ უკვე და რაღაც დაბალ ეშელონებში იჭუბონ თავიდან UFC-ში ნელ-ნელა ავიდნენ. არ იქნება ურიგო და ცუდი რა. ეხა შენ თქვა მაგალითად სანამ აი რა აზრი აქვს ვიღაცა ტიპს ხო რაღაცა დონის მოჭხუბარს ბრეივში ეჭუბები თუ UFC-ში ეჭუბები. თუ კი UFC-ში უფრო მეტი ყურადღება გექნება, სპონსორები მოვლენ და უფრო მეტი ცნობადობა და შეგიწყობს ამაში ხო, რა თქმა უნდა UFC-ში ჯობია, ხო? და ამას ვიზახავ, იგე? ბევრს ეძლევა ამის საშუალება, როცა სხვა ქვეყანაში მიდიან, ან თუნდაც ამერიკელები ვარიან და კაი მენეჯმენტი ყავთ. თან დღეს როგორ აიცი? დღეს უკვე სკაუტინგი თითქმის აღარ არსებობს, ყველაფერი არის მენეჯერების ხელში. მენეჯერი თუ გიკეთებს ფუშინგს და გიკეთებს რეკლამას პრომოუტერთან, უფრო მეტი შანსი გაქვს. როგორც ეს სკაუტინგი მოგვდა, აღარავინ აღარ დადის, აღარავინ აღარ ესწრება ივენთებს და აღარავის აღარ აინტერესებს. მე უფრო მეტ დავდივარ და ვაკვირდები ახალ ტალანტებს, მაგალითად, ვიდრე ვინმე UFC-დან სკაუტი რო იყოს რა. აღარავინ იმაშვება. просто მენეჯერებს მიაქვს სახელები. და მენეჯერზე და რაც უფრო ბლატნოი და მაგარი და ძერსკი მენეჯერი ყავს და გაკაჩული, მით უფრო მაგარი გაკაჩული ხარ შენ როგორც მოჭხუბარი რა. და შენზე მაგარი შეიძლება ვიღაცას სიტყვაზე ვიზახი, ვისაც მენეჯერი არ ყავს. ის არის ჩემზე უკან, კი ბატონო, ეგრე არის. გეთანხმები სრულიად. იყო სულ. აი, გიო მე ხარ სახეზე აწერია, ანუ აი, თუ არ ყავს ძლიერი მენეჯერი, ეჩაგრები რა, ანუ ხარ ერთ ლეველზე გაყინული და წინ ვერ მიდიხარ. და შეიძლება იყოს შენზე დაბალი რეიტინგით ვიღაცა, იმას მაგარი მენეჯერი ყავდეს და ბრაკ გაიხედო და UFC-ში და ბელატორში არის მოხვედრილი და აი ეგ უკვე ცოტა უსამართლობა არის რა. და ამიტომაც ვიძახი აი ეს საქართველოში თუ ჩამოვა UFC, ეს უნდა გამოვიყენოთ ზუსტად მაგისთვის, რომ რაც შეიძლება მეტი ხალხი აი ესე ვთქვათ, უხეშად ვთქვათ, შევტენოთ. ბიჭო, ჩვენ რეგიონს რა, საქართველოს არა მარტო, თვითონ ჩვენ რეგიონს რა, მაგალითად დაღესტანს, ინგუშეთს, ჩეჩნეთს, საქართველოს, აზერბაიჯანს, სასომხეთს რა, ჩვენს რეგიონს იმდენი მებრძოლი ყავს, რომ მთლიანად early prelim-ებიდან main card-ის 15-ვე ბრძოლა ყველა კავკასიელი შეიძლება იყოს, მაგრამ ბიჭო ხალხს არ აინტერესებს ეგეთი რა, ხალხს უნდა რა, რომ ნახოს რა. ბატონო, ეგეს მომენტია რა. ბიჭო და ნუ თლათ ესე ვერ იქნება. ნუ რა თქმა უნდა, რომ ჩამოვლენ ჩვენიანები უფრო იქნებიან, მაგრამ ეგრე არ არის ხო რაღაც. ანა ეგრეა რომ მარტო ჩვენ ხო ვერ ვიქნებით, მაგრამ ჩვენ თავს რა თქმა უნდა იქ ვიღაცეები იქნებიან.
ჩვენი უნდა ვეცადოთ რომ ჩვენ ვიყოთ უფრო მეტნი. ხო, ეხა ერთი 10-მდე რო ავიდეს ქართველების რიცხვი ცუდი იქნება, არა, ეხა 10 ისეთი რიცხვი, ხო, ყავს ბიჭები. ძალიან მაგარი იქნება იქ. ბიჭო, ნუ 10 მე ამათ მეორე უნდა შეცვალონ, გაიგე თაობებმა რა, ერთმა თაობამ ვინც უკვე იუსიშია, მომდენო თაობას უნდა გაუკეთოს ბიძგი, სახელით უნდა ისა. იცი რა არის, აი სწორად აღნიშნე რა რომი რა, აი ბიძგი გვაკლია ცოტა რა, რომ აი ხელი გუკრან და გავწიონ წინ რა, ეგურიგო არ იქნებოდა. პირიქით. კი ბატონო. აი ხელი რო შეგვაშველონ სიტყვა და ცოტა რაღაცა ბიძგი მოგცენ იქით, ძალიან მაგარი იქნებოდა რა, იმიტომ რომ აი ეს საქართველოს პროექტი რო გააკეთონ რა, ყველაზე მაგრამ მინდა რომ ნახო Dana White looking for a fight რა. ანუ იგივე ჩამოსვლაზე რო გააკეთონ Dana White looking for a fight რა. სანამ იქნება ისა Fight Night Georgia რა, ანუ იგივე ჩამოსვლაზე რო მივიდნენ მაგალითად IFC-ში ან GFC-ში რა, ანუ ქართულ კარტაზე რა. ხო გესმის რა, როგორც მერაბი იპოვეს. ეს გამორიცხულია. თან სერა ყავს. რა უნდა აინტერესებს. აუ ეგ არის ჩემი მართლა, ანუ MMA ოცნება ერთ-ერთი არის, რომ იყოს looking for a fight Georgia რა, იმიტომ რომ ყველაფერი იქნება კულტურა და რამე ხო აზე ხარ წასვლა, წამოსვლა იქით აქეთ რა ნახვა რა, ეგ არის ჩემი ერთ-ერთი. იმენა გაიცნობს რა. ჩვენ კულტურას, ანუ საქართველოს თავიდან ბოლომდე ქართველებს გაგვიცნობს და იდეალურად. უბრალოდ იმის იმედი გვექნება ქართველებს, რომ ამერიკელი ჩამოვა გაიცნობს ქართულ კულტურას და გაიგებს. მაგის ანუ არა გაცნობით გავაცნობს თავს. და მაგრამ გაიცნობს ოჩელი. გავაცნობს. მეცერა ძალიან მიყვარს რა, მეცერა არის რაღაც აი მართლა ენერგია კაცი არის, სიყვარული კაცი არის რა და აი განსაკუთრებით მიყვარს რა მეცერა რა. მერაბის მაიკა რო გავაკეთე და წაუღე ხო? აქ ხო ყავდა გადაცემაში და მოეწონა მე და გავუკეთე და მე და ბექა ლაშხია წავედი დილა უთენია რა, იმიტომ რომ შორსაა აქედან ჩემგან. და მაგრამ ეძინება დილით კი იცი სამა რა ხასიათზე ვარ ხოლმე და შევედი ბიჭო აი მე რა მეყვინთება თან 2 საათი საჭე მიჭირავს და რო შევედი და აი და რაღაცა რო დამიწყო ბატონო რა. ეს გამოვხიდე უცებ მეთქი რა ხდება და მეტაკა ენერგია მომცა გაიგე ეგრევე ენერგია გადმომცა ტიპმა და აქეთო ვისაც მე რა ცეკვის ხასიათზე ვიყავი მე გადავედი დისკოთეკაზე წავიდე დილის 9 საათი იყო ჩემი მაგარი კაცია ძალიან ბიჭო თან ხო იცი რა იტალიელი არის მაინც რა ნუ კი ამერიკელი არის მაგრამ ის ხასიათი და რაღაც მაინც უფრო გვავს ჩვენ რა ხოაზე ხარ რა კი გვანან ძალიან მაგრად რა იტალიელები ხასიათებით რა ემოციებით გავართ ერთმანეთს კი შენ საიდან ხარ წარმოშობით მე რაჭველი ვარ წარმოშობით რაჭველი აჭაში როგორ ღვინო გიყვარს არ თქვა ეხა რაჭველი ვარ და ღვინო არ მიყვარს არ თქვა ძმაო ერთი ჭიქა დალიე ძმაო 3 არა 3-ზე გაჩერება არ შეიძლება 3-ზე გაჩერება 3 რო დავლიო გიო იმენა გასასვენებელი ვიქნებ ძმა ალკოჰოლი აი ლობიანი ვიჩინა ლობიო კი მაგრამ აი ღვინოსთან ვერა რა ვერ ვურთიერთო ხოდა ცოლი დამცდუ რა ხა ვისკი რომ მაქვს სახში ხანდახან მევასება ცოტა ჩამოვისხამ და აუ ეხა დაყნოსავს და დათრევაო მაშობლო ხო ანუ რო არ ვსვავ და შეხება არ მაქვს რა აი ვერა რა ორგანიზმი არ იყებს ბიჭო არა და სტუდენტობის დროს აი აქ სპორტსო დავანებე თავი მაშინ დროებით თბილისში ხო არაფერი არ იყო ჩამოვედი და კი ნაღამ თავი რო დავიღუპე მან რა სტუდენტობის დროს იმდენ სვამდი ხოლმე სუსმა და ყველგან სმა და დალევა იყო და აი რომ მაგ ეს პერიოდი მოუწია რომ აი ომიანობა მე ისა კლელობები ისინი და მოშორებული ვიყავი ყველანაირად დარბაზებს სპორტს ყველაფერს და სულ სვამდი ბიჭო იმენა ლოთად გადავიქეს და მაგრავს სვამდი თან ეთქო ორგანიზმზეა რა მაგრამ მე ისე რომ გამოვედი მაგიმიდან წრეებიდან ეხა ხო და ერთი ჭიქა და ხო აიგრია რა ერთი ჭიქა და ჩემი სასმელი არის კოკა-კოლა რა ვსო კოკა-კოლა და მეტი არაფერი რა კოკა-კოლა რატო უყურს ყველა მოჩხუბარს ეგ მაგრამ აი ხალხი ხო იწევს დილას ყავით რაღაცა მე ვიწევ კოკა-კოლით რა აი რა უცნაურია რა მაგრამ აი ჩხუბი როგორც კი დანიშნული მაქვს და რაღაც ვსო წვიტავ იმენა ერთ ხლუბსაც აღავსავ რა როცა ჩხუბი არ მაქვს და რაღაც აი იმენა სუ კოკა-კოლა
და ეგეთ რაღაცეები რა. მე მიყვარს ისა ყავა ნაყინით რა. მე მიყვარს შოკმანჯე რა. ის ყავა ნაყინით კულტურა თბილისში, საქართველოში არის რა და აქ არ არის. ნაყინით კი არა, შავი პური არ მქონდა შეიძლება 90 წლებში გავიდა. რა ყავანაყინით. ეს თქო მე ეგეთ რაღაცებს. თუ მასია შენზე უფროსი ვარ. მე გამოვლილი მაქვს ეგ ყველა პერიოდი. მე ეგეთ დროს არ მოვესწარი, მადლობა. გამოვლილი მაქვს, აი ეს ტყუები, სახში ტყუები აი ფანჯრიდან დაიქინან ეგ პერიოდი გამოვლილი. ჩვენთან როგორ იყო იცი? შენ არ გემახსოვრება მართლა ცოტნე მე 10 წლით ვარ ახლა შენზე უფროსი და არა ეგ პატარა დრო. კაროჩე ჩამოდიოდა ქუთაისის ნაყინი იყო რა 25-30 თეთრი ღირი და პატარა და 50 ღირი და დიდი ჭიქებში და ესე საყინულები რო იყო ესე ის რა ქვია კარდონისგან გაკეთებული არა სხვათა შორის მოვესწარი რომი ჩემუბანში დადიოდა ხოლმე ერთი მაგითი დაკონდა ბიჭო შენ რაზე იცი დაკანჭიკი მაროჟნი მაგდროს როგორი ვიცი ყველა ბავშვი ყურებს სვიტავდი თო ყველას ნაყინი გვინდა და ზაფხული იყო და მშობლები იმარებოდა არა ვერი პოვიდი დედას ვერცო აფული არის ბამბის ნაყინი რო იყო კიდე მაგასაც მოვესწარი ბაზარი არა მაგას ზოოპარკში ვჭამდით ხოლმე რომ დავდიო აი ზუსტად მაგაზე ვფიქრობდი ხა ხარ ზოოპარკზე მეც გონი ზოოპარკში ვჭამე ბოლოს რა მოდი სანამ ესე ვხალისობთ რა ცოტნე ანუ რამე გაქვს ისეთი ჰობი რაც გიყვარს ან ტალანტი ნუ რა თქმა უნდა ბრძოლის და MMA-ის გარეთ რა აი ცხენოსნობაზე ვგიჟდები გიო ბავშვობიდან რა აი გიჟდები რა აი ჯირითის გარეშე არ შემიძლია რა აი ცხენსო დავინახავ ეგრევე თავი აი ვერ ჭობი რა აი რაჭაში რო ჩავდიოდი მე და ჩემი მამი და შვილები ცხენებს დავდევდით აი დილიდან საღამომდე რა აი ჯირითი მიყვარს ძალიან აუ საღო მოიცა და როგორ დონეზე ხარ ანუ ხტუნაობ დაჟე აი ეგრე არა აი როგორ იცი აი ხო ჩავდიოდი რაჭაში დაჟე უნაგირს არ ვადგავდი რა საღო შეიძლება და ის სპორტული შავდა გავუმეზო თასმა და მაგით გამეკეთებინა აღვი რაღაცა და შემოხტარიყავ ეგრევე და წავსულიყავ რაღაც თებისკენ და რაღაც რა აი bareback აი რომისაც უყვარდა რა სანამ ცოლს მოიყვანდა ეგ bareback ხო რომი დღემდე ვიხსენებ ხოლმე მაგ სიგიჟეებს აი ყინვარებზე ავდიოდით ხოლმე და რაღაც რა და მე ვცხოვრობდი კაროჩე იპოდრომი იყო ჩემი ეზო რა იპოდრომის გვერდზე ვცხოვრობდი და სულ დავდიოდი ხოლმე რა და ბავშვობაში მაგარი მამაცი ვიყავი რა და სულ ჯდებოდი ხოლმე რა ვაჭენებდი და რამე რა და მე ძალიან დიდი დრო გავიდა რა რაც ცხენი ნანახი აღარ მყავდა რა აი სწავლის პერიოდში ბევრჯერ გადმოვარდნილ ვარ აი მენა კარგად გემრი ხოშიანად კეფით დავცემულ ვარ და ზურგზე და რაღაც მაგრამ შიში არ გამჩენია რა პირიქით მეთქი და ეხა ცხენები ისე მიყურებენ ხოლმე ცოტნე რომ დამინახავენ რომ ცხენია რა რომ ავიდე მაღაზიაში დავწე რა ბიჭო 120 კილო ვარ ხო აზე ხარ და თან ჩინეთში ეხა წარმოიდგე ცხენები რომ დამინახავენ სირცხვილი მაქვს ხოლმე სახეზე რომ არა შვილო არა მოდი აგიყვანო ხელში არა ხო ბოლოს სვანეთში ვიყავი რა და ისა სვანეთში ვიჯექი ბოლოს რა მეგობარი მყავდა წაყვანილი ოღონდ ისა დაკვირვებული ვარ რომ რაღაც აი თის ცხენები უფრო დაბლები არიან ხო გააჩნია ჯიშს რა ეხა აი ჩემთან რაჭაში ყველას აი დიდი ცხენი ყავდა ბაბუო ჩემს ყავდა ცხენები რაღაც საოცარი იყო რა დიდი ცხენები ყავდა ძალიან აი დაუმორჩილებელი რა და როგორი არის იცი კუთხეებს გააჩნიათ რა გააჩნია აი სხვადასხვა ტიპის ცხენები ყავთ ბევრგან მინახავს კი აი ყაზბეგში მაგალითად რაღაც პატარა ისინი ყავდა აი ხო აი სვანეთში დაბლები რა რამდენჯერაც ავედი სულ რაღაც თვალში ხდებოდა პატარა ცხენი რა და ეხა რაჭისკენ სვანეთში სამწუხაროდ არ ვარ ნამყოფი და ძალიან რაზი არის გონი ცოტნე კაროჩე
ტრასაზე რა, სტრაფი მანქანა გინდა და off-road-ზე ჯიპი რა. ანუ ეხა ხო რა, აი ეგ თემა არის. ხო რა, ეხა იმაზე რა ქვია, მთებში მორბენალი ცხენი არ გინდა შენ რა, ვირი გირჩევნია არ გამოგაჩნდა. დაბალი რა, ხო. ხო რა. აი რომის უყვარს რა, კატები. აი სფინქსის კატა მევასება. აუ მეც მაგრამ ევასება. უცა მაგრად თმები რო არა მევასება, რა, თმები რო არა. კი. აუ მაგრამ ევასება. მაგარი ტიპია, რაღაცეთ მუღამი დაუჭირე რამდენიმე წლის უკან რა. ძალიან მაგრამ ევასება რა. გამისწორდა, აი თვალები მევასება მაგათი რაღაცნაირად. ბიჭო და შენ ისა გაპარსვა თუ არ გევასება, ეკატა მაგრამ მოგიხდება, რომ მაინც იგზნობ რა, ვითომ გაპარსული. ან ცოლი თუ გიტრაკებს, გაიპარსე რა, მე ეს სფინქსი. გაიპარსე რა. ამასობაში შევახსენებ მე ჩემს მაყურებელს რომ ეს არის MMA show. ცოტა გადამუხვიეთ. და აუცილებლად გამოიწერეთ თუ გაინტერესებთ კატებზე ძაღლებზე ცხენებზე ლა. მარტო MMA-ის განხილვა არ არის. ზოგადად ანატომია რაღაცებს გამიხილავთ. აი ყველაფერი არის ჩვენთან. ჩვეულებრივად უნდა ისაუბრო რა, ჩვეულებრივად საუბრობთ ჯიგრულად რა, ეგ მისწორდება, ეგ არის პოდკასტი. აზარი არა, ჩვენ ვაფშე ხალხმა რო ნახოს რაები გვაქვს წაშლილი. ისე ყველაფერი შენახული. ვიცი, კომპრომატები არის ჩემზე. და შენზეც. ეგეთი რაღაცები უნდა იყოს ჩემი აზრით რა. თქვენ ახლა ერთმანეთის უფრო გეცოდინებათ აქ გაწელის დროს რაღაც. ბიჭო, ჯეკი ჩანს რო აქ ხოლმე რა, კინოების ბოლოს რო აჩვენებდა რა, იმეებს რა. ხო, ასე ხარ, ანუ შეცდომებს და რაღაცეებს რა, ჯეკი ჩანი მაგარი კაცია. ევლოებს რომ აქ ეგ არ უნდა გამოვიდეს არასდროს გარეთ, თორე დაღუპული ვარ. იმიტომ რომ მან მაგარი სტუდი როჟა ვარ მან რა და ეგ არ იყოს სწორი და ეგ უნდა განადგურდეს რა. ვის ხელში არის ეგ ვიდეო? ჩემს ხელში არის, მაგრამ ორიგინალი ალბათ ამასა აქვს რა. გიორგისაც მიუწდება უეჭველი ხელი. იცი რა არის, შეიძლება არც გავხსნა, იმდენი გვაქვს ჩაწერილი, რომ მართლა რა, აი რომ მომინდეს შემოწმება, დამჭირდება ალბათ, რავი რა. აი სიმართლეს გეტყვი, 10,000-ობით საათით მაქვს ალბათ ედიტები გაკეთებული და ვერც ვიპოვი რა. გიორგი ძალიან დიდ შრომას დებს ამ საქმეში. მე კიდე არაფერი ამდენადაც გივრ რა. და მაგიტომაც თუ დაუფასებთ და გამოვიწერთ და დაგვემატება გამომწერები და ლაიქები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ძალიან დაგვავალებთ. მაგრამ გამიხარდა ეხლა თქვენთან კომუნიკაცია ძალიან სახალისო იყო და ჯიგრული რა, ეს რო ვთქვათ, მეგობრული. კი, ძმაო, ჩვენ ავარია ადამიანი მოვიდეს თვითონ ეგეთი განწყობით და რაღაცა რატომ მედიდურად ვერ ხვდები, მაგრამ ზოგადად ვიძახი რა და ყველა ეგრე მიდის პრინციპში რა. ეხლა დუდისთაც რო ველაპარაკეთ, ისეთი მაგარი ვაიბი მოდისო თქვენგან რომ კიდე ერთი 10 საათი შემიძლიაო დავждეო ლონგოსთანაც და ამ ხელად თრენელია 4 მსოფლიო ჩემპიონი ყავს UFC-ში და რომ დავამთავრეთ მეორე დღესაც მომწერა და ერთ კვირაში კიდე მომწერა ისე მაგრამ მისწორდებაო თქვენთან საუბარი რომ როცა გინდა დამირეკეო რა. შენ რომელ უბანში ხარ ცოტნე? ნახალუკაში დაბადებული გაზრდილი ვარ. და როგორ არის ახლა შენ სამეზობლოში პატარა ბავშვები რაღაცეები ყველა მიცის რომ მებრძოლი ხარ, ხო? აბსოლუტურად ყველა, აი აბსოლუტურად ყველა. რაჭიდან დაწყებული, აი რა ვიცი, იქ დაჟე პანდემიის პერიოდი იყო რა და იქ რაჭაში გავატარე თვენახევარი რა და თან ამინდებიც კარგი და ემთხვა რაღაც და ბავშვებს ვავარჯიშებდი რა, რამდენიმე დღე ვავარჯიშე და მეთქი ერთი დღე დავისვენებ, დავიძინებ მეთქი რა თან ცოტა გვიან დავიძინე რაღაც და დილას 7-ის ნახევარზე დამაგნე სახში შემოვიდნენ ყვირიან ცოტნე, აუ მეთქი რა ხდება ჩემი და დღეს არ ვარჯიშობ ცოტნე რა ხდება, რატო არ გამოხვედი და რაღაც და მეთქი კაი გამოვალ 5 წუთში მაცადეთ მოვიხოდები წავიდეთ ვივარჯიშოთ მეთქი. კი, ყველა მიცის აბსოლუტურად რა, დიდმა პატარამ ბალიშიკობენ ძალიან მაგრად. ძალიან მაგარი ის რაღაცნაირი ის ელოდებიან, აი ჩემ
პოსტებს ელოდებიან რომ გაიგონ ახალი სიახლე, როდის მექნება ახალი ბრძოლა ჩანიშნული, აი ერთ სულზე არიან. როგორც კი დაგვიანდება რაღაც აი თვენახევარს ორ თვეს მიუახლოვდება და ბრძოლა არ მაქვს, ეგრევე ცოტნეობა შემდეგი ბრძოლა როდის არის, როდის უნდა გაგვახარო კიდე, როდის უნდა ვიყვიროთ და რაღაც რა, აი ყველა ჩართული არის. ძალიან მაგარი გზნობაა რა, აგია. ალბათ. რაღაც სიყვარული და პატივისცემა და ხარდაჭერა, აი თვითონ უბანში რაღაც სიახლოვე. აი რომ ხდებიან ჩვენი ჩემპიონი ძმა და ჩვენი ჩემპიონი ძმა სახელით არ მომართავენ და ან სიხარულით მევსება ხოლმე გული რა და მე ვფიქრობ აი მართლა დიდ მწვერვალზე როაო და რაღაც რამხელა ემოცია ექნება ჩემს საყვარელ ხალხს და მთლიანად ქართველებს რა. ძალიან მაგარი ბიჭო, გზნობა. უკვე რა ხდება? ჩვენთან ადრე, ეხა, ჩვენ მებრძოლი ერი ვართ, ბაზარია, მაგრამ ჩვენ ვართ ნაომარი ერი, ჩვენ ვართ მეომარი ერი ვართ, ხო, სულ ვომობთ. მაგრამ როგორც ესეთი ბრძოლის, როგორც სპორტის კულტურა ჩვენთან ეხა ინერგება. იმიტომ რომ მე რო არ მქონოდა იმის უნარი, რომ მე რო აქ ჩამოვედი და ჩემთვის გამეკეთებია ჩემი რისერჩი და ჩემი დასკვნები გამეკეთებინა, ხო? ის რა კულტურითაც მე გავიზარდე მებრძოლების მიმართ. არის მაგან წიგნი არის ის, მაგან ხისთავიანია, მუშტებს იქნევს და ეგ არის მარტო. მარტო ეგ გონია. კი, და ეხლა ნელ-ნელა ხალხის რო სწავლობს, მარტო ეს კი არა, იმას სწავლობენ მიდგომა, თავისებური მიდგომა ჭირდება მებრძოლს. რამდენჯერ ყოფილა რომ მივედიო და ესაო გამიბრაზდაო, მეჩხუბაო, მე მომიყევი აბა რა მოხდა როგორ ბიჭო, მეთქი ისეთი კვერცხობა გითხოვს, მებრძოლს ეგრეა, რაღაც არ უნდა უთხრა ძმაო. ის ფეხბურთელი კი არა და კალათბურთელი კი არა, მოჩხუბარია ის. შენ მაგის იგოს და მაგის ფსიქოლოგიას და შინაგან იმას არ უნდა შეეხო. გამიგე? და თუ შეეხები, მის უნარიც უნდა კონდეს რომ მიხვდე რომ ცუდად შეეხე, არასწორად და არ გთხოვს არავინ. თუ შეეხები, შეეხე სწორად და სწორად დაელაპარაკე ადამიანს, მაგ პროფესიის ადამიანს თუ არა და ნუ შეეხები ვაფშე. ეხა ჯარისკაცი რომელიც ძმაკაცები დაკარგა ბრძოლაზე და იმაზე ხო ცუდი პარალელია შეიძლება მაგრამ პარალელია მაინც და უნდა მიხვდეს გამგები გაიგებს რა მაგასო დაუწყო ისეთ რაღაცებზე ლაპარაკი მაგისთვის გზნობიარე რაღაცებზე რაც ფრონტზე მოხდა და შეები მოახვიო თავს და რაღაცა არ გეტყვის მოდი ბიზიკო წადი რა მიხედე რა შენ საქმეს რა არა ხარ აზე ლაპარაკობ რა ეგეთი პონტია დაახლოებით ახლა მებრძოლთან რომ მიდიხარ და ერთხელ მებრძოლი ვარო ეუბნება ხო მეცო და მერე გირტყავენ ბიჭოს რაღაც ეგეთი აი შიქო არა გაგრა ის გირტყავენ და რა გცემენ და ღვაზე ხარა და არის ანუ ნელ-ნელა ხალხი სწავლობს მიდგომას ყველა სპორტსმენს თავისებური ის აქვს ხო ეხლა მე მაგალითად ეხლა ზვიადასთან ხო ისე ვარ თითქოს აი როგორც საკუთარ ძმასთან ისეთ რაღაცებზე ხუმრობთ მაგრამ ვიღაცამ შეიძლება შეგხვედოს და იფიქროს, აუ, ამასთან მეც შემიძლიაო ეს და შეიძლება სხვა მას უთხრას ისეთი რაღაცა, რაც არაა სათქმელი, გაიგე? და აირტყავს კიდევაც ყურიზირში რა და ამიტომაც კარგია რომ ხალხი ნელა სწავლობს როგორ აი თუნდაც მარტივი გონიათ რა, ესე არ არის მარტო კუნთი კონდეს და ძალა და რაღაც რა. მარტო კუნთით ვერ გახვალ დიდ ფონზე რა. ჯერ ერთი ეგ არის და მეორეც ის არის რომ თვითონ ბიჭებიც ამდენადაც ვითარდებიან ყოველთვის ამას ვიძახი თვითონ ბიჭები როცა ვითარდებიან მოჩხუბრები პიროვნულად მე ამას მოყვება პროფესიონალური წინსვლაც რა ამის გარეშე შეუძლებელია რა და კარგია რომ ეს ჩვენთან ინერგება ეს კულტურა ეს მიდგომა მებრძოლების მიმართ პატივისცემა იმატებს და ესე შემდეგ და ეს ის ლაპარაკი რომ აი ეს ბოქსიორია და თავში ხე აქვს და ის მოჭიდავია და შტერია და აი ეგ კულტურა რო გადაშენდა ნელ-ნელა და აღარ არსებობს და აღარ იარსებებს მომავალში სავარაუდოდ საერთოდ ეგ იქნება ძალიან კაი რა და ძალიან გამიხარდება და მიხარია რომ ეგრე მაგითკენ მიდის ყველაფერი რა ბევრი იმედია გაითვალისწინებს ამ ვიდეოს მერე ცოტნე სანამ დავიშლებით მაინტერესებს როდის უნდა გელოდოთ რა შემდეგი ბრძოლა როდის აი ხა რამდენიმე აი ესე არ მინდა წინასწარ თქვა IFC-დანაც ველოდები კიდე ერთი ორგანიზაცია არის წინასწარ არ მინდა ვთქვა აი მოლოდინში ვარ ყოველდღე რომ დამირეკოს გოჩას მოიარმა და კახაჩიკოვანმა და მითხრას რომ აი ბრძოლა დაიგეგმა რა ველოდები მაგათ ზარს აი ყოველდღე ყოველ კვირა
მეც მაგათ ველოდები ეს მატჩი. ხო რა უკვე შეწუხებული ყავს დღეს ვესაუბრე კაკრას კახას მეთქი რამე სიახლე ხო არ არის და რაღაცა და გოჩას კიდე რა თითქოს ყოველდღე ურეკავდა რაღაც რომ მეთქი რამე ახალი ხო არ არის რამე ახალი ხო არ არის რა და I'm hungry, bro. I'm hungry. დანარჩენი იქ ერთი ვარჯი თოპ დღეში ორჯერადი ვარჯიშები მაქვს ჭიდაობას ჩავაჭირე ვარჯიშობ გიჟივით რა რომ ფორმაში ვარო რომ დამირეკო მითხარო ცოტნე აი მარტის 29-ში 28-ში ჩხუბი არის და მზად თუ ხარ უნდა უთხარო კი სუ ფორმაში ვარ რა ჩემი ვარჯიშის გაცდენა უნდა ვყდებოდე რომ ვერ წავიდე ვარჯიშზე არ მიყვარს გაცდენა სუ ფორმაში ვარ სუ ტონუსზე ვარო აი ნებისმიერ დროს დავთანხმდე ბრძოლას ან მაგარია და ველოდებით რომ გავიგოთ სიახლე გნახოთ ისევ დაბრუნებული გაცნობებთ აუცილებლად როგორც კი დაიგეგმება თვე რიცხვი მეწოდინება გაგაგებინებთ აუცილებლად მოდი ხალხს შევახსენოთ რომ დღეს ეს არის 194 ეპიზოდი დაუახლოვდით მალე 200 ეპიზოდზე ავალთ მე ვარ ნოსტალ გიორგი სართანია ჩემი პარტნიორი არის რომეო 50 ცენტერაძე და ჩვენი ვაჟკაცი მებრძოლი კაცი არის ცოტნე სულთანიშვილი უბრალოდ ერთი თხოვნა გამოგვიწერეთ დაგვალაიქეთ Spotify-ზე მოგვეცით უთვარსკვლავიანი შეფასება მეტი არაფერი არ გვინდა უფასოდ ვართ თქვენთან ყოველ კვირა გაიხარით მებო მადლობა დიდი ყურადღებისთვის დიდი მადლობა ცოტნე მოსვლის და დაგვითმეთ რომ ძო დღეიდან ძმაკაცები ვართ რა უეჭველი ძმაო ხაზზე ვარ ნებისმიერ დროს გაიხარით მადლობა დიდი აბა ჰე დროებით